მე ვარ ბეგო პოეტი, ახლა თქვენთან მოვედი. მინდა გამოიცნოთ ერთი მსახიობის გვარი, რომელიც ლექსში მექნება გამოტოვებული. ის ამერიკაში მოღვაწეობს, თუმცა წარმოშობით იტალიელია. დავამატებ, რომ წარმატებას სანამ მიაღწევდა ამ მსახიობმა, აი არ ვიცი, აი ძალიან რთული გზა გაიარა. მოусმინეთ ლექსს და გამოტოვებული გვარი ამ მსახიობის თქვენ უნდა გამოიცნოთ. აბა, დავიწყებ. მას დიდ ხანს არ უმართლებდა. დაუხურეს ყველა კარი. ბევრმა უთხრა, მსახიობის ნიჭი არ გაქვს ნატამალი. არ დანებდა წარმატების მაინც ნახა გზაკვალი. მოკრივეზე ისტორიით გახდა დიდი ვარსკვლავი. ვინც ბუნებით მებრძოლია, მას ბედი არ დატოვებს. ალბათ ბევრმა გამოიცნო, რა თქმა უნდა, აი ეს გვარი თქვენ უნდა გამოიცნოთ. მე კიდე წავედი ახალ ლექსებს დაგიწერთ. აბა კარგად.